Ახალ გაზრდების ვიზიტი მერიაში ამჯერად ადგილობრივი თვითმმართველობის შენობაში ქალაქის მერმა მეცხრე საჯარო სკოლის მოსწავლეებს უმასპინძლა. სტუმრებმა შოთა მოღულიასთან ერთად ადგილობრივი თვითმმართველობის შენობა დაათვალიერეს და მათთვის საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრეს. აღნიშნული პროექტი, რომელიც ქუთაისის მერიაში ახალგაზრდების სტუმრობას და ქალაქის მერთან შეხვედრების ციკლს ითვალისწინებს, სკოლის მოსწავლეთა თვითმმართველობების წარმომადგენელთა ინიციატივა. შეუძლიათ კარგად ჩამოაყალიბონ აზრი და სამკითხები, თავიანთი მოსაზრებები ქალაქის განვითარებასთან მოგვაწოდონ და ზოგადად ესაა სწორი მართველობა, რადგან ჩვენ განსაკუთრებით ახალგაზრდებს უნდა მოუსმინოთ, იმიტომ რომ მათი ხედვები ხანდახან განსხვავდება ხოლმე შეიძლება ესეთი ჩვეულებრივი გადაწყვეტილებებისაგან. ამიტომაც მე მოხარული ვარ, რომ ესეთი კარგი თაობა მოდის. ეს პროგრამა გრძელდება და ყველა სკოლას აქვს შესაძლებლობა, ისე სურვილი ექნება, რომ ჩაერთოს ამ პროგრამაში. კარგი შეხვედრა იყო, ყველასთვის სასარგებლო და ჩვენი მომავალი განვითარებისთვის, თითოეული ახალგაზრდის განვითარებისთვის, რომელიც ქუთაისერია, მნიშვნელოვანია ასეთი სახის შეხვედრები. ძალიან ბევრი თემა გაგვაცნო მერმა და ძალიან ბევრი პროექტი მიმდინარეობს თურმე ქუთაისში, რომელიც ჩვენ არ ვიცოდით.